სწორი იყო ეს. ვაჟა არის. ვალაგებთ ეზოს, იმიტომ რომ მალე ვიხსნებით ჰამაკი იწება და გვინდა რომ მოვაწესრიგოთ აქაურობა. ყოველ შემთხვევაში შონზიკა შიშველი რასაც არ უნდა აკეთებდეს, მაინც ძალიან კარგი სანახავია, ჩემი საყვარელი სანახაობა. კრისტიანო რონალდო. სვი. არა, აქედა რა თქო? აი ეს შეგეძლო. მიგუში რა, კამიკაძეები რა. აი ეს ჩამჯდარი. მირო, საქანელიანა გადაწყდა. ტელეფონი გამომართ. მირო, მოწყიტავს, ოი, ასე იმია. ეი, ძალიან მაგლიდან დავარდები და სიმაგრე. აუ რა. ჩეხესია ბიჭო. გაჩი. აი მე. და ჩაგეცო. დაჩი. არა, ეგრეა. გაგახანო, კარგი, გამიჩენ. ბიჭო, ნი მირო და მაიცი. მირო, მე თვითონ მე მოიტეხოს. ეცა, შეხედე. არა ვიცი. აი ესეთი თოკია, აი. არა ვიცი, გაუძი. არა, მარხა ძაღლე თოკა არის. არა ვიცი. ბოდიშერფა. აი, აკეთო ფიქს კავერით. იდე, ვიდი. აი, არ უნდა მაგდი. შო, შო, მოწყდა, შეჩება. ვიდი. მოწყდა. აი, ბასტო. აი, შო. არაფერი არ მიგრძნია ტკივილის მსგავსი, არ მტკენია საერთოდ. ადრენალინი ვიგრძენი, კი, ჩემი საყვარელი გრძნობა ადრენალინი ზოგადად და რაც მინდოდა ის მივიღე ამ ყველაფრით. მოკლედ კმაყოფილი ვარ, უფრო მეტსაც მივიღებდი ახლიდან რომ დაუჯდე იმ საქანელაზე, მაგრამ ძალიან მხარე მოწყვეტილი აქ და ვეღარ ვიზო. აი აფრთხილებდით რა, რომ აი უკვე მაგრა გაქანავებთ მერიან, უკვე მაგრა გაქანავებთ. წდება არა, მაინც მიდი მაგრა მაღლამინდა გადავხდე და რაც მოვიდა კი ნახეთ რა. ძალიან სამწუხარო, გული დამეწვა, კადრებშიც გამოჩნდება რომ აი გასფეთრებული მქონდა სახე, უყურებდი რომ. აა ხე ხარო მახსენდება, ძალიან ძიმე არის ჩემთვის. ძალიან თავზე ხელაღებული ბიჭია მირო ზოგადადაც და ეხა მე ვქანაობდი ჯერ და ჩამოვსვეს რომ მე უნდა ვიქანაო, კიდე თუ არაო, მაგარი ვიდეო გამოვაო. ძალიან როგავ ხანავდებიო და გაიხანავა და თა თავარდა. არაფერი ბიწრავი რა, ხვაზე ხრაგი ვაქანავებს რა და გავაქანავე მე იქნებ ბასტონ რაღაც გააქანავა და თავით დაეჯახა თუ რაღაც რა. არ დამინახავს არაფერი არ არის. შენ ზიკავს სადოს ხა? რაც მოუწევს ძალიან ბევრჯერ იმის გაკეთება. ბიჭო, ცივი რო არის, მგონი რაღაც გაგვე. ცივი არის ზავს? შენ ზიკავს აქვს ესეთი კონტენტი TikTok-ზე, გადააობს დამახინჯებულ სიტყვებზე რა. აი მაგალითად ხალხი რომელიც USB-ს USB-ს ეძახის და ასე შემდეგ და თვითონ არა მარტო ცეპოვანი და კოლული იყო. ხო, ცეპოვანი ვაიქნებ. არა მარტო ცეპოვანი ბარა. ბევრი შეიძლება არ არის ხა? ხო, ხო, ამანდ. მიდი, მიდი. არა, მანდ ბევრია, ბევრია მანდ. აი ესე? აი ხო, აი ეგრე, მიდი. აი, ბურჩა. არა, აღარ, აღარ. ცოტა ხანდა. გავხსენ. ცოტა ხანდა. აი, აუ, ქვეში ხო. თან როგორი პტოპიანია, ნახე, ესე დგას შეჩე.
ერთი ორი აა დიჯეიტო სმა აა არ ხნა ხედავ არ ხნა წესი ხო მარა კარგად შეგითხე ხო არ ხნა ხე აა მალე მალე მიდი სანამ ბოლომდე მიიყო დანარჩენი ეგრე კიდე ორი ვერ ხო კაი ო მოგონდეს მე დავითვლა მე 1 2 3 დღეს მთელი დღე გახდილი ყავს შენ ზიკა რა და ცოტა ხანი ჩავაცვი და შეგიძლიათ ნახოთ ჩაცმული შენ მიჩაუც მიჩაუც დღეს ჰამაკის ჩაშვების დღეა და ყველა მზადებაშია ჩართული. თან პარალელურად კვირა დაემთხვა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჰამაკში 16-ობანას დღე გვაქვს და ყველა აქტიურადაა ჩართული 16-ობანას თამაში. შენი ნამოზარი პიში. დღეს ის დღეა, როცა გადავწყვიტეთ კი არა და როდესაც ჩაეშვება ჰამაკის YouTube არხი. ძალიან ნერვიულობ, მართლა ძალიან ნერვიულობ, იმიტომ რომ დღევანდელ დღეზე არის დამოკიდებული საერთოდ ყველაფერი. როგორ წავა ჩვენი საქმეები, კარგად სუდათ რა. არ მეტყობა ახლა, მაგრამ ნერვიულობ და როდესაც ნერვიულობს ან ვიღლებით, ან რამეს ვაკეთებ, ეგეც სტრესულს ჩვენი განტვირთვის მეთოდები გვაქვს რა. რაღაცად მე სუნთქვის სავარჯიშოებს ვაკეთებ. იმ ჰოფი არის ესეთი სპირიტუალისტი ტიპი და სუნთქვის სავარჯიშოებს ვაკეთებ. ქორო წიგნს კითხულობს მაგალითად ნიკა კლას გარეში ამონტაჟებს რაღაცეებს მირიანი პრანჭებს ანუ ყველას გვაქვს თავისი განტვირთვის მეთოდები რა ჩვენთვის ეხა ეს არის ამ მომენტში მეტაფორული შედარება რომ გავაკეთო სამშობიაროსავით რა აქეთ ეხა ბიჭების მიდგანან მელოდებიან აქ ციტყვას რო წერ რა და აი თითქოს ისეთი შეგრძნება გვაქვს ყველას რომ ბავშვი უნდა დაიბადოს და აი ველოდებით როგორი ბავშვი იქნება და როგორი სასახელო გაიზრდება და ასე შემდეგ და აი არ ნერვიულობდით ამ მომენტამდე მაგრამ პირველ ჩვენი პირველი ვიდეო უკვე ჩაეშვა სკეჯულზე აყენია ხო სკეჯული რა არის 3 2 წავიდა ოპა ოპა შენ გატოვი რას თავარია შევედით YouTube-ზე ვართ გამოყევით უკან კუთში და ყველაფერი კარგად იქნება არაფერი ხო რა შემიძლია გითხრა ის რომ უბრალოდ ანუ მარტის კონსერზე და ვიღაც მელ გიფსონ ვიღაცა მირეკავენ რა და ანუ აჯმევინებ ეხა მაგათთვის დრო არ მაქვს ჩვენ რაღაც გადაცემას უბერავთ რა და მოკლედ მინდა რომ ამ გადაცემაზე იმიტომ დავთანხმდით რომ გაიგონ იმათ რომ დრო არ მაქვს უბრალოდ ხდები ანუ დრო არ მაქვს და მაგიტო ვერ გპასუხობთ და ამ ვიღაც შმოვრებს ნუ მიგზავნით ანუ ისედაც შენც იმას გეტყვი და იმას იმასაც ვეტყვი ცოტას მოვიცლით და მე მოხედოთ რა. გინდათ სექსი შეხების გარეშე, გინდათ ორგაზმი, თვალგაზმი, ხურგაზმი განიცადოთ? Yeah.